ფებრუარი My European Best Destinations.com 2016 წლის საუკეთესო ევროპული ქალაქების სია გამოაქვეყნა. ნუსხაში პირველი ადგილი ხორვატიის ქალაქმა ზადარმა დაიკავა. ის ადრიატიკის ზღვის უმნიშვნელოვანესი პორტია და ქვეყნის ერთ-ერთ უმთავრეს კომერციულ და კულტურულ საგანმანათლებლო ცენტრს წარმოადგენს. ზადარის ისტორია ჯერ კიდევ ჩვენ წელთაღრიცხვამდე მე-9 საუკუნეში იწყება. აქ მდებარეობს უძველესი ისტორიული ძეგლები, როგორებიცაა წმინდა დონატის ეკლესია, ანტიკური მუზეუმი და მრავალი სხვა. 2015 წლის მონაცემებით ქალაქის მოსახლეობა 75,000-ზე მეტ ადამიანს შეადგენს. ჰაერის ტემპერატურა მთელი წლის განმავლობაში აქ 7-დან 25 გრადუსამდე მერყეობს. ეს ტურისტებისათვის ერთ-ერთი ყველაზე მიმზიდველი დასასვენებელი ადგილია. დილის საათებში დაწყებული გასართობი ღონისძიებები აქ გვიან ღამემდე გრძელდება. ამერიკულმა სარეკლამო სააგენტომ Wieden + Kennedy-მ ახალი სოციალური კამპანია სახელწოდებით We are stronger than MS წამოიწყო და მის მხარდასაჭერად ორი ვიდეო რგოლი გადაიღო. კამპანია შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირების ყოველდღიურ ცხოვრებაში ვირტუალური რეალობის ტექნოლოგიების დანერგვის პოპულარიზაციას ეძღვნება. პროექტის მთავარი გმირები ყოფილი ბალერინა და სერფერი არიან. Know what multiple sclerosis was. სპეციალური ჩაფხუტისა და სათვალის გაკეთებისას სამგანზომილებიანი კომპიუტერული გამოსახულების, ხმების და მოძრაობების მოდელირების საშუალებით მათ დროში მოგზაურობა და საყვარელი საქმიანობის სრულად შეგრძნების საშუალება მიეცათ. იდეის ავტორების თქმით, გაფანტული სკლეროზის მქონე პირებისათვის თანამედროვე ტექნოლოგიები, კერძოდ კი ვირტუალური სათვალე, რეალური წინსვლისა და შედეგის მომტანია. სარეკლამო სააგენტო მსგავსი ვიდეო რგოლების გადაღებას მომავალშიც გეგმავს და საზოგადოებას ამ საკითხის მიმართ მეტი ინტერესის გამოჩენისკენ მოუწოდებს. ცნობილმა იტალიურმა ბრენდმა Emporio Armani-მ საკუთარი 2016 წლის გაზაფხული-ზაფხულის კოლექციის მხარდასაჭერად ახალი სარეკლამო რგოლი გადაიღო. ვიდეოს ავტორი ცნობილი ბრიტანელი ფოტოგრაფი და რეჟისორი რენკინია. ერთწუთიანი რგოლი ჰოლივუდის ეგრეთ წოდებული ოქროს საუკუნის სტილშია გადაწყვეტილი. მისი მთავარი გმირი ახალგაზრდა ბრიტანელი მოდელი და დამწყები მსახიობი იმი უოთერჰაუსია. სცენარის მიხედვით გოგონა 20-მდე სხვადასხვა პეიზაჟის ფონზე ბრენდის უკანასკნელი კოლექციის ტანსაცმელში ჩნდება. ვიდეო უდაბნოში დილის კადრებით იწყება და მზის ჩასვლით სრულდება. მოდის კრიტიკოსების აზრით ეს Emporio Armani-ს ერთ-ერთი ყველაზე გემოვნებიანი დახვეწილი და სხვა ბრენდების სარეკლამო კამპანიებისგან განსხვავებული ვიდეო რგოლია. ფებგორდმა TripAdvisor.com სოფლიოს საუკეთესო რესტორნების ნუსხა შეადგინა. პირველი ადგილი ესპანურმა რესტორანმა სახელწოდებით Berasategi-მ დაიკავა, რომელიც საკუთარი მფლობელის ცნობილი შეფმზარეულის მარტინ Berasategi-ს სახელს ატარებს. ის ესპანეთის ჩრდილოეთით ბასკაის ყურის ნაპირზე მდებარე ქალაქში სან სებასტიანში მდებარეობს. რესტორანი ცნობილია ზღვის პროდუქტებისგან დამზადებული კერძებისა და ღვინის მრავალფეროვანი არჩევანით. ერთი ადამიანის ვახშმობა აქ საშუალოდ 175 ევროდან იწყება. Berasategi-ში სპეციალურად მცირეწლოვანი ბავშვებისათვის შემოშავებული მენიუც არსებობს, რომელშიც სასარგებლო და ამავდროულად გემრიელი კერძები სრულიად განსხვავებული სახითაა წარმოდგენილი. რესტორნის ყველაზე ხშირი სტუმრები შეყვარებული წყვილები და ბიზნეს პარტნიორები არიან. არაფორმალურ გარემოში მოლაპარაკებების გასამართად აქ სპეციალური სივრცეა გამოყოფილი. Berasategi-ს სტუმრობა smart casual სტილშია რეკომენდირებული. რესტორანი ყოველდღე შუადღის 1-დან საღამოს 10 საათამდე მუშაობს. Comunicatori.